ყველა სიზმარე ერთმანეთისგან განსხვავდება. Formidable. Formidable. ბუნიაობის კიდევ ერთმა ღამემ დავით დოიაშვილს ბუდაპეშტში მოუსწრო. შექსპირის სულები მან კიდევ ერთხელ გააღვიძა და უნგრეთის ნაციონალური თეატრის თითქმის ჯადოსნური სცენის უფსკრულებიდან ამოიყვანა. დავითი ფანტასტიკურად ფლობს სივრცეს, თითქოს სივრცეში მუსიკას ქმნის. რა თქმა უნდა, მან ვერ გაუძლო ცნობებს და ჩვენი სცენის ყველა შესაძლებლობით სარგებლობს. ეს ნამდვილი საოცრება არაც ახლა სცენაზე იბადება. უნგრეთის ნაციონალურ თეატრს უკვე 10 წელია საუკეთესო ტექნიკი დაღჭურვილი სცენა აქვს, მაგრამ მისი შესაძლებლობები ბოლომდე მხოლოდ ახლა აღმოაჩინა. მას შემდეგ, რაც ქართველი რეჟისორი ზაფხულის ღამის სიზმრის დასადგმელად მიიწვია. რასაც თბილისში კუსტარული დანადგარი ან ერთი თოკით აღწევს, რომელიც სცენის ღონიერ მუშას უჭირავს, აქ ციფრული პროგრამა აკეთებს და რა გასაკვირია, თუ ეს პიესა მუსკომედიაში კოშმარულ სიზმრად ექცა, ბუდაპეშტში კი თითქმის კომედიაა. მე მგონია რომ არა ფუჭებს ტექნიკით გართობა პირიქით ხშირად ახალ და ახალ იდეებს ბადებს ხოლმე მე სამწუხაროდ არ მქონდა იმდენი დრო რომ ყველაფერი ისე გამომეყენებინა როგორც მინდოდა ძალიან კარგი იქნებოდა ყოფილიყო ბატუტი საიდანაც ჩახტებოდნენ და მსახიობები კი არ ამოდიან არამედ ჩდებიან სცენაზე მასლა დამსგავსებოდა სიზმარს რეალურ სიზმარს დავით დოიაშვილი უნგრეთში პირველად საფესტივალო გასტროლით მაკბეტით მოხვდა. იქვე მიიღო ზაფხულის ღამის სიზმრის დადგმის შემოთავაზება. დიულას ფესტივალის შემდეგ პრემიერა ბუდაპეშტის ნაციონალურ თეატრში დაინიშნა. ინგლისის, ხორვატიისა და საქართველოს შემდეგ შექსპირის ერთი და იგივე პიესის პერსონაჟებმა აქ ფრთები გაშალეს და ყველაზე დიდი ირაო შეკრეს. Biggest present in my მასთან მუშაობა ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე დიდი საჩუქარია. დავითმა არ შექმნა ზღაპარი. მან ნამდვილი ამბავი დადგა, ანუ მთავარი სათქმელი ზღაპრის ქვეშ დამალა. როცა დავითი ჩამოვიდა, მკითხა რა დამოკიდებულება გვაქვს პიესის მიმართ. მაშინ გულწრფელად უპასუხე: ზაფხულის ღამის სიზმარი არ მიყვარს. მთავარი რეზულტატი, გარდა იმისა, რომ დღესასწაული შედგა, ის არის, რომ მე ეს სიზმარი შემიყვარდა. დოიაშვილის ბოლო და ყველაზე მონუმენტურ ტილოში ცენტრალური ფიგურები ფერიების მონარქები არიან. ზაფხულის ყველაზე გრძელი ღამე თავის ლაბირინთს ობერონისა და ტიტანიას გარშემო აშენებს. That's impressing. ჩვენთანვე ჭდავია აქ ნახავთ პატარა საინტერესო ადამიანურ თამაშებს, რაც ყოველთვის გასართობი არ არის. ზოგიერთი სცენა მძიმეც კია. საერთოდ ძალიან ემოციური წარმოდგენაა. Just fabulous. ზღაპრულია, ეს არის საუკეთესო ზაფხულის ღამის სიზმარი, რომელიც მინახავს. ძალიან შთამბეჭდავია, ძალიან თანამედროვე. მე თითქოს ამ ისტორიის ნაწილი გავხდი. უნიკალური პერფორმანსია. ჩემთვის, როგორც მხატვრისთვის, ვიზუალი განსაკუთრებული იყო. ბუდაპეშტის ნაციონალური თეატრის ბიუჯეტი დაახლოებით იმდენივეა, რამდენიც საქართველოში მთლიანად კულტურის სამინისტროს ხდება. წელიწადში 34 მილიონი ევროთი თეატრი თავისუფლად ახერხებს სეზონზე რამდენიმე საუკეთესო რეჟისორის მიწვევას მთელი მსოფლიოდან. მაყურებელიც კარგს საშუალოსგან ადვილად არჩევს და ყველას რკინისტაში დარაჯილდოებს. განსაკუთრებული წარმატების შემთხვევაში პუბლიკა ქაოტური აპლოდისმენტების ნაცვლად ტაშს ერთ რიტმში ორგანიზებულად უკრავს და ტექნიკოსებს ფარდის აწევას კიდევ და კიდევ აიძულებს დავით დოიაშვილის ზაფხულის ღამის სიზმარს ხანგრძლივი რკინისტაში მოყვა.